ესე იგი, გურიიდან ბათუმში დაქალებმა წაიყვანეს შვილები რა. იქვე ახლოს. იქვე ახლოს და სანაპიროზე ზიან ეს ეხლა ორი დაქალი და თავიანთი შვილების ქებაში არიან და დიდებაში და ერთი ეუბნება მეორესო, აი ჩემმა შვილმაო ძალიან კარგადო იცისო რუსულიო. ჩემმა შვილმაო და თუ გინდაო, რავი, გაჩვენებო აგერ ეხლა თუ აგ ჯერაო ბავშვი არისო ავტესტოთ. 5 წლის და სკლავსო. ქალოო რა, სკლავსო და მაიყვანეო ერთი აბა ქალო და ნახოთო და დაუძახებს ეხლა ბავშვს რა ეს ქალბატონი და ამოვა ეს პატარა ბავშვი წყლიდან და აი რა დედიკო გისმენ რა. აბაო ეხლა შვილო შენ მითხარიო მეო რუსულათო რას ნიშნავსო ხლებო. დაფიქსდება ბავშვი ბაღანა და პურს ნიშნავს დედა ხლებო. აბაო ახლაო ბაღანაო შენ მითხარიო რას ნიშნავსო ბუტილკაო. დაფიქსდება ბუტილკა იბუტილკა არა და ბოთს ნიშნავსო დედაო ბოთსო. ყოჩაღო დედაო აბაო ეხლა მითხარიო სირო რას ნიშნავსო დედაო სირო და ყველს ნიშნავსო დედაო სირო აი ხო იციო დედაო აი ყველიაო და შეგენაცვალოს დედაო და ეს მეორე ქალი უკვე რწმუნდება რომ იცის ბავშვმა მთელი ამბები და აბაო შვილო ეხლა მითხარიო სახარო. სა ვარ დედა და ბათუმშიო. მოადა ბათუმში. მაინც.